მოგესალმებით, თითოეულ თქვენთაგანს. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ გამოწერებთ ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ და კომენტარებთ. ვინც არ მიცნობთ, გაგეცნობით, მე ვარ კატო. და დღეს მინდა რომ გავაკეთო ესეთი გაშლა სამკუთხედ ურთიერთობასთან მიმართებაში. თქვენი პარტნიორი და ის მესამე ადამიანი, მანამდე კი გეტყვით და შეგახსენოთ, რომ აქციები ჯერ კიდევ ძალაშია, შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც გაშლებზე აქციები, ასევე რიტუალებთან დაკავშირებით. ვისაც უფრო გაინტერესებთ ხოლმე აქციებთან მიმართებაში, შეგიძლიათ ლინკი იქნება აუცილებლად ვიდეოს ქვემოთ, Facebook ვერზე დაემატოთ და იქიდან გქონდეთ ხოლმე წვდომა, როდის რა აქცია ან რა ხდება და როგორ ხდება. კარგით, მოკლედ დავიწყოთ ესეთი გაშლა სამკუთხედ ურთიერთობასთან მიმართებაში. თქვენი პარტნიორი და ის მესამე. მოდით დავიწყოთ თქვენი ენერგიებით, რა თქმა უნდა, პირველი თქვენი ენერგიები, თქვენი პარტნიორის ენერგიები და ის მესამე ადამიანი, ვიზაც გვაინტერესებს, ხო? გაინტერესებთ. თქვენ რაღაცა თითქოს გაცნობიერების მდგომარეობაში ხართ. ახლა როგორი მომენტია ზედა თქვენი ენერგიები, რაც საქმეა. შეიძლება ითქვას, რომ ერთის მხრივ ხართ იმ სიტუაციაში, რომ რაღაცა გადართული ხართ სამუშაოსთან მიმართებაში. ძირითადად და რაღაცა სწავლობთ, რაღაც მუშაობთ, ანუ ძირითადად ცდილობთ, რომ არ იფიქროთ ხო რაღაცა სხვა მდგომარეობებზე, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის კიდე ის ენერგია, როდესაც თითქოს გვაინტერესებს ინფორმაციები ყველაზე მეტად, რა გადაწყვეტილებებს მიიღებს ეს ადამიანი, საბოლოო ჯამში რა ხდება იმ მესამე ადამიანთან, ხო, რაღაცა თითქოს ვცდილობთ, რომ წავიკითხოთ შემთხვევით, მართლაც ჩვენ ხომ არა ვართ, ესე რომ ვთქვათ, მესამე პირები ამ ურთიერთობაში და საერთოდ უნდა გავერიდოთ, ხო? რაღაც საკუთარი თავის გაცნობიერების მდგომარეობაშიც ხართ, თქვენი ცხოვრების გაცნობიერებაშიც და ნუ რაღაცა ძირითადი ასპექტი მაინც რაღაცნაირად გადატანილი გაქვთ თქვენს სამუშაო მდგომარეობასთან, აი ცდილობთ, რომ თქვენი ენერგიები დააბალანსოთ, ხო? აი რაღაც რო არ გადაიწოთ ბევრი ფიქრის გარო, არ გადაიწოთ ბევრი რაღაცა მდგომარეობიდან, რაღაცნაირად ცდილობთ, რომ ეს ყველაფერი მივიყვანოთ ბალანსში. რაც შეეხება თქვენს პარტნიორს, ის არის რა იტყვიან ძალიან დიდ გაურკვევლობაში, ძალიან დიდ მიჯაჭვულობაში, აი გამოუვალ მდგომარეობაში, შიშებში, იმისი რომ აი მარჯვნივ გადადგას ნაბიჯი, შეიძლება ხრამში გადავარდეს, მარცხნივ გადადგას, იქეთ რაღაცა ჩანჩქერში გადაეშვას, წინ წავიდეს, აი ჭაობში ჩავარდეს, უკან დასახევი გზა არ არის, აი თითქოს ეს ადამიანი არის რაღაცა ძალიან დიდი შიშების და გაურკვევლობების მდგომარეობაში, თუმცა ძალიან უნდა, რომ ამ სიტუაციიდან, ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს, ხო, რაღაცა ძალიან დიდი სურვილი აქვს ამ ყველაფრის, რომ წავიდეს, გავიდეს ამ თავისი გაურკვეველი შიშებისაგან. ანუ ნახოთ აბა მესამე ადამიანი. აი, რაც შეეხება თვითონ ის მესამეს, ვიტყოდი ესე, რომ ეს ადამიანი რაღაცა თავის სტიქიაშია, რო გითხრათ, რომ ძალიან ნერვიულობს, ძალიან განიცდის, ან ცუდად გნახავს, ნამდვილად არა. ეს ადამიანი რაღაცნაირად თითქოს პოზიციებს ამყარებს იმ მხრივ, რომ ცდილობს ყველანაირად შეისწავლოს სიტუაცია, მდგომარეობა, რაღაცნაირად რომ არ დაემხოს თავზე, არ დასრულდეს რაღაცები. ნახეთ, თითქოს რაღაცა შეიძლება რაღაცებს ის მდგომარეობაში თუ ამ ადამიანს აქვს ის რომ მომენტი რომ კარგავს რაღაცებს ერთმანეთს დავამატებ. ხო, აი თუ ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი ამ ადამიანთან არის უკვე ცივა ენერგიებში და რაღაცაც ფიქრობს რომ წავიდეს ამ ურთიერთობიდან, ხო? ეს ადამიანი რაღაცნაირად თავის სტრატეგიებს იმუშავებს, თავის სტრატეგიებს ალაგებს, რაღაცას ცდილობს რომ შეცვალოს ისე სიტუაცია, რომ არ მოხდეს ნგრევის მდგომარეობა, არ მოხდეს რაღაცა დაშლის მდგომარეობა, არ იყოს რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომელიც მას შეუშლის ხელს, თქვათ, განაგრძოს ურთიერთობა, ხო? მოდით ნახოთ აბა რა სტრატეგიაზე არის აქ საუბარი, რა სტრატეგიაზე არის აქ საუბარი. ეს ადამიანი რაღაცნაირად ცდილობს, რომ
პაუზა ნახეთ, თუ თქვენი პარტნიორი არის ამ ეტაპზე, პაუზაზე, ამ ეტაპზე რაღაცა ცოტა ისეთ გაურკვეველ სიტუაციაში იქ მესამე ადამიანთან, ნუ პაუზაზე შეიძლება ფიზიკურად იყვნენ ერთად, მაგრამ ნუ რაღაცნაირად არანაირად აი თითქოს გასულ, აი გაყინულ მდგომარეობაზე, ხო? ცდილობს რომ მოათვინიეროს, ესე რომ ვთქვათ, ხო? აი მოათვინიეროს რა კუთხით? რაღაცნაირად ისე მიუდგეს ამ ყველაფერს, ისეთი ხასიათი მისცეს ყველაფერს. აქ იცით რა არის, შეიძლება რაღაც თითქოს რაღაცნაირად ხელოვნურად მოახერხოს და მოაქციოს ისეთ სიტუაციაში, სადაც ამ ადამიანს ვერ დაანახოს წასვლის შანსები, ხო? თქვათ, აქ შეიძლება იყოს რა მომენტი, რომ ადამიანთან გქონდეს რაღაც მატერიალური მდგომარეობის ვალდებულება აღებული. შესაძლებელია აქ იყოს კიდე ის მომენტი, რომ რაღაცა ოფიციალური ფორმით რაღაც დაპირდა, რომ იქნებოდა ის სიტუაცია, როგორც მას უნდოდა და ეხლა რახან უცვლის ეს ადამიანიც ახსენებს ხშირად, რომ შენ მე დამპირდი, რომ ჩვენ თქვათ ერთად ვიქნებოდით და ან რაღაცა სიტუაცია ცოტა ისეთი ის არის, არასოდეს არ დავიშლებოდით, ხო, სულ ერთად ვიქნებოდით რაღაც. ეს ადამიანი აჩვენებს იმასაც, რომ თითქოს თან თითქოს დახმარებაც სჭირდება, მაგრამ ამავდროულად ეს ადამიანი თითქოს ფასეული არის მისთვის და შესაბამისად რაღაცნაირად არ გავიდეს, ხო? აი რაღაცა თითქოს აძლევს იმ სტრატეგიას ისახავს, რომ დაანახოს თავისი ფასეულობა, თავისი საჭიროება და გაახსენოს ის დაპირებები, რომელიც ამ ადამიანმა თქვათ, ოდესღაც ამ ადამიანს უთხრა, რომ აი თქვათ, ვიქნები მთელი ცხოვრება შენი ერთგული, ხო? რაღაცა აი ეს მომენტი არის აქ. კარგით, მოდით ნახოთ. პარტნიორი რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში? რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში? ფორტუნას ბორბალი. თითქოს იცით რა არის, აი ნახეთ, ეს ადამიანი ფიქრობს, რომ თქვენ ხართ მისთვის ძალიან კარმული ადამიანი, რომელმაც თავდაყირა დააყენა ამ ადამიანის ცხოვრება. ძალიან ბევრი სიტუაციაში შეიძლება არჩევანის წინაშეც დააყენა, შეიძლება ანუ ისეთი მდგომარეობები შეუქმნა, სადაც გაანალიზების მდგომარეობა მისცა, ხო, მის ცხოვრებას. აი ადამიანი რომ მიდის ერთი მიმართულებით, ხო, რაღაც მიყვება დინებას წყლის და უცბად რაღაცა თქვენი გამოჩენით ფაქტიურად ეს ამ ადამიანმა დაიწყო უკან სიარული და დინების საწინააღმდეგოდ მოქმედებს, ხო? რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში? აი თქვენ შეძელით, რომ ჩამწვდარიყავით მის სულს, მის ენერგიებს, მის მდგომარეობას და არჩევანის წინაშეც თუ დააყენეთ, ხო, აი ეს არჩევანის მდგომარეობაც თითქოს სჭირდებოდა, რომ დამდგარიყო რაღაც არჩევანის წინაშე. თქვენ ის ფიქრობს, რომ თქვენ ხართ მისთვის რაღაცა ოჯახის, სიმყუდროვის, სიმშვიდის შანსი ცხოვრების ახალი ეტაპის, შანსი ცხოვრების რაღაცა ემოციური მდგომარეობის. ნუ ფიქრობს ეს ადამიანი, რომ თქვენ მის ცხოვრებაში არ გამოჩენილ ხართ ტყუილ, უბრალოდ ესე რომ ვთქვათ. კარგით, რას ფიქრობს იმ მესამესთან მიმართებაში? იცით რა, რას ფიქრობს მესამესთან მიმართებაში? კიდევ ერთხელ გეტყვით, აქ რაღაცა ვალდებულებები არის, ისეთი ვალდებულებები, სადაც ადამიანი, ვთქვათ, ამ ვალდებულებებს ვერ გაექცევა ვერსად. რას ფიქრობს და
ფიქრობს, რომ იქნებ როგორღაც მოხერხდეს და მათი შეხვედრები, მათი ურთიერთობა დარჩეს გასაიდუმლოებული, დარჩეს რაღაცა ამოუკითხავი, ხო? რო გითხრათ, რომ ამ ეტაპზე ამ ადამიანს იქიდან წასვლა უნდა, ნამდვილად არ უნდა წასვლა. ნუ შეიძლება რაღაცა თქვათ საერთო ბიზნესი აქვს, არ ვიცი საერთო რაღაცა მატერიალურთან ერთად საერთო სახლი აქვს, თან უბრალოდ ინტერესები ხო, რაღაც მდგომარეობა არის აქ ისეთი, რომ რო გითხრათ, რომ მისგანაც წასვლა უნდა, ნამდვილად არ ჩანს ეს ამ ეტაპზე. თვლის, რომ საკმაოდ ისეთი საინტერესო ადამიანია ისიც თავისებურად, ხო, რაღაცა ყველა ადამიანს აქვს თავისი ისეთი მდგომარეობა, რომელიც საინტერესოა, ამოუცნობია და გასარკვევია. მას აქვს ურთიერთობის სურვილი იქაც, რო გითხრათ, რომ რაღაცა იქ დასრულება მიუხედავად რომ დასრულებისკენ არის თითქოს, ხო, რაღაც უნდა, მაინც რაღაცა მომენტში თვლის, რომ იქნება შეინარჩუნოს საიდუმლოდ ეს ყველაფერი რაღაცა მისი ვალდებულებების მდგომარეობიდან გამომდინარე. მოდით აბა ერთი ვიკითხოთ, რატომ უნდა ამ ყველაფრის შენარჩუნება მაინც, ანუ რასთანა, რატო ფიქრობთ, რომ უნდა შეინარჩუნოს? მას ეშინია რაღაცა ახალი ეტაპის დაწყების, რაღაცა ამბის, რომ ესე ვთქვათ, ამბის გახეთქვის შეიძლება ითქვას, რომელიც მისთვის შეიძლება იყოს რაღაცა ჩიხში შემყვანი მდგომარეობა, ხო? რაღაცა ისეთი სიტუაცია, სადაც მართლა საბოლოო ჯამში ვეღარასოდეს ვეღარ დააღწევს თავს, ხო? რაღაცნაირად უნდა, რომ იქ ისე შეინარჩუნოს სიტუაცია, რომ მისი მდგომარეობები, მისი სიტუაციები, რაც ამ ადამიანთან აკავშირებს მას ამ ადამიანთან, არ გამჟღავნდეს, ხო? იმის შიშები, რაც გააჩნია. კარგით, ნახოთ აბა. ნახოთ. როგორ განვითარდება თქვენს მიმართ ურთიერთობა? ესეთ რა არის, აი ნახეთ, თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში გეტყვით, როგორ განვითარდება და ამ ადამიანს ექნება თქვენთან ურთიერთობა, ექნება იმის სურვილი, რომ კვლავ გნახოთ, კვლავ შეგხვდეთ, კვლავ მიიღოს თქვენგან ენერგია, მაგრამ რო გითხრათ, რომ რაღაცა ისეთი აი მსუბუქი მდგომარეობიდან ცოტა უფრო მეტი გრძნობებისკენ შეიძლება იყოს გადახრა. ხო, როგორ განვითარდება, ინახეთ, თუ თქვენი ურთიერთობა რაღაცა ცოტა უპასუხისმგებლო არის, თქვათ, ან პასუხისმგებლობებს არ ერიდება თქვენთან მიმართებაში, ეცდება, რომ ცოტა რაღაცა სერიოზულად მოეკიდოს თქვენს ურთიერთობას და რაღაცა ცოტა თუნდაც სიტუაციურად დაგანახოთ, რომ ძალიან მძიმედ არის, ძალიან ცუდად არის თქვენთან მიმართებაში, ხო, ეს ადამიანი, მაგრამ ამავდროულად როგორი მომენტია, აი აქ იმდენად არ იქნება ქმედება, ნახეთ, ეცდება ეს ადამიანი, რომ შეიძლება სიტყვიერად, რომ აი მიყვარხარ, ცოტა ხანი მაცადე, დავშორდები, თუ რა ვიცი, არ ვიცი რას გააკეთებს, ხო? რაღაც მოვაგვარებ იქ და რაღაცა დაალაგდება, ესე იქნება, ისე იქნება. მისი ქმედებები აბსოლუტურად რადიკალურად სხვა საპირისპირო მდგომარეობა იქნება, სადაც თქვენ არ მოგინდებათ ეს სიტუაცია. ნუ მიხვდებით, რომ თითქოს ამ ურთიერთობას არ აქვს შანსი და დაასრულებთ, ხვდებით, აი აქ ის მომენტია, რომ როგორ განვითარდება თქვენთან ურთიერთობის მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ცდილობები იქნება ცოტა პასუხისმგებლობების აღების, ეს პასუხისმგებლობების აღება იმდენად მხოლოდ და მხოლოდ სიტყვიერია, რომ მიხვდებით, რომ აქ უნდა დასრულდეს ყველაფერი, იმიტომ რომ აქ არაფერი არ იქნება სერიოზული, გარდა იმისა, რომ აი სუბუქი ურთიერთობის მდგომარეობაში იქნებით ძალიან კარგახანი, მიხვდებით, რომ ძალიან ბევრი ტყუილის ქვეშ იქნებით, აი რო იტყვიან, ნახეთ, აი ესე ვიტყოდი, საკენკს გადმოგიყრით რაღაცა დონემდე, თქვენ ამას
მიიღებთ, აკენკავთ, ესე რომ ვთქვათ, ცოტა ისეთი ის არის, მაგრამ შედარება, მაგრამ აი ამ დროს ვთქვათ, ის წავა მასთან, ხო, რაღაცა, ან რაღაც დაგვპირდებათ, ესე იქნება, ისე, აი თითქოს გახსნილიც იქნებით, ანუ გექნებათ იმის მომენტი, რომ თავისუფალი ხარ, ნუ რაღაცა ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ რეალურად თითქოს შეგბოჭავთ ისეთ მდგომარეობამდე, რომ აი მიხვდებით, რომ აქ ტყუილზე აგებული მდგომარეობის სიტუაცია გექნებათ და აი ეს ზუსტად ის მომენტი, რომ აი ერთხელ, ორჯერ, სამჯერ ხო უკვე მოსაბეზრებელია, ხო, რაღაცა პირდები, რაღაცას მაძლევ, მაიმედებ, სიტყვიერად, მაგრამ ქმედება არ არის, ხო? პირიქით ქმედებით, უფრო რაღაც გაურკვევლობაში შევდივართ და გაურკვეველი ურთიერთობის მომენტი თითქოს თავისი ეგოს დაყრდნობით მდგომარეობა არის, ხო? რაღაცნაირად, რომ შეინარჩუნოს ეს სამკუთხედი ურთიერთობა და არ დაკარგოს ის ზრუნვა, რომელიც აქვს თქვენგან, ხო? არ დაკარგოს ის ემოციები, რომელსაც თქვენ აძლევთ და არ მოიწოვოს წარსულში ეს ყველაფერი, რასაც თქვენგან იღებს. კარგი, რა ნაბიჯები იქნება იქ მეორეგან, ნახოთ. რა ნაბიჯები იქნება იმ სხვასთან. მასთან იქნება ისევ ისეთი მდგომარეობა, კი, იქნება გაურკვეველი სიტუაციებიც, კი, იქნება რაღაც გადაწყვეტილების მდგომარეობისთვის მიღება, რომ რა უნდა გააკეთოს. ან ნახეთ, კი არასპირ მდგომარეობაში აღმოჩნდება, მაგრამ და გადაწყვეტილებას უნდა მიიღოს, მაგრამ იქ იქნება ის ურთიერთობა, რომელიც გრძელდებოდა. ხო, აქ შეიძლება მატერიალური კუთხით ეხმარება ეს ადამიანი, ან რაღაცა ან იქიდან ეხმარებიან. ყოველ შემთხვევაში აი ისეთი მიღებ-გაცემის მდგომარეობა არის. თუმცა ნაბიჯებთან მიმართებაში გაგრძელდება ეს ყველაფერი, მაგრამ აი გაგრძელება უკვე კითხვის ნიშნების მდგომარეობაში იქნება და გადაწყვეტილებისკენ რა უნდა გააკეთოს. თუმცა რო გითხრათ, რომ რაღაცა უცბად ჩაჭრის ყველაფერს და დაასრულებს, აქ ნამდვილად არ იქნება ესე, აქ ცოტა რთულად იქნება საქმე, ერთი ნაბიჯი წინ. მოდიშით ორი ნაბიჯი უკან, ეს მდგომარეობა იქნება შეჩერებული, შენარჩუნებული, მოდიშით. და ნახეთ, თითქოს რაღაცნაირად აი დროს მიანადობს ამ ყველაფერს, ხო? აი რაღაცა გადაწყვეტილება კი მინდა მივიღო ჩემი პრინციპებით, ჩემი რაღაცა ქმედება გავაკეთო, მაგრამ იმდენად ვერ ხედავს ეს ადამიანი იმ სიტუაციას, იქიდან როგორ უნდა გამოვიდეს და რანაირად უნდა დააღწიოს თავი, რომ ანუ ნახეთ, რანაირად დააღწევს თავი, განავს სირთულეა რამეს თავი დააღწევა, მაგრამ აქ იმხელა შიშია, რომ რაღაც არ გამჟღავნდეს ისეთი, რომელიც მისთვის არ იქნება სასიკეთოდ, როგორც ჩანს, რომ დროს მისცემს ამ ურთიერთობას კიდევ უფრო მეტად, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა, ვთქვათ, სიტუაციურად უნდა რომ ვთქვათ გადადგას, ხო, რაღაცა შეცვალოს სიტუაცია. აქ მაინც იქნება, მოდით ესე გეტყვით რა, იმ ურთიერთობაში რაღაც მომენტში მაინც იქნება მცდელობა იმის, რომ ურთიერთობა განახლდეს, ხო? იმ სიტუაცია, რომ მაინც იქნება რაღაცა ტრანსფორმაცია განიცადოს, ან პირიქით დასრულდეს. ნახეთ, აი თითქოს აქ როგორი მომენტია, იცით, რომ ჩავთე გონება, ჩავთე რაღაცა სიტუაცია, ან მივენდე სამყაროს, მივანდე ჩემი თავი სამყაროს და ვუთხარი, რომ რა ვიცი, რაც იქნება, სადაც გამიყვანს სამყარო, გამიყვანს, ხო? ან გაახლებს ურთიერთობას, ან პირიქით, ხო, რაღაცა სადღაც დამასრულებინებს. ყოველ შემთხვევაში აქ საითაც სამყარო წაიყვანს, იქეთ წავა, ხვდებით? ან განახლდება და გაგრძელდება, ან დასრულდება, ხო, რაღაცა ეს მომენტი აქვს. მოდით ვნახოთ მაინც. ნუ რაღაც მომენტში კიდევ ერთხელ გქონებით, აქ იქნება სიმძიმეები, იქნება რაღაცა
ზღუდეების აღმართა იქ მეორე ურთიერთობაში, მაგრამ რო გითხრათ, რომ რაღაც ესე მკვეთრ ნაბიჯს გააკეთებს ამ ეტაპზე, ნამდვილად არ გააკეთებს. იქიდან ესე მკვეთრად და რაღაც გადაჭრით ეს ადამიანი იმ ურთიერთობიდან არ გადის. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა შეიძლება თქვენთან ბევრად უფრო ბედნიერად გზნობს თავს, ვიდრე იმ ურთიერთობაში, ხო? მაგრამ აქეთ თქვენ ესე რომ თქვენ პატარ-პატარა ტყუილებით გამოგკვებავთ, მაგრამ იქიდან ესე მარტივად ნამდვილად ვერ გავა და ვერ წავა, იმიტომ რომ ეს ვალდებულებები რაც არის, აშკარად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არ გამჟღავნდეს. კარგით, თქვენ რა უნდა გააკეთოთ ამ სიტუაციაში, თქვენთვის რჩევა? იცით რა არის, აი თქვენთვის რჩევა არის ის მომენტი, რომ იმისთვის, რომ არ გეტკინოთ კიდევ უფრო მეტად გული, იმისთვის, რომ არ გაგიცრუდეთ იმედები, იმისთვის, რომ არ გაუშვათ მართლა რეალური შანსი თქვენი ცხოვრების სხვა მართლაც რომ თქვენი ადამიანის გამოჩენაზე, აქ არის ის მდგომარეობა, როდესაც უბრალოდ სანამ სულიერი, სანამ ფიზიკური ტკივილები დაიწყება, გაერიდოთ ამ ყველაფერს, გაერიდოთ და არ მისცეთ საშუალება, რომ თქვათ აღმოჩნდეთ ტყუილების და უბრალოდ ემოციური მდგომარეობის სიტუაციაში. და იცით რა არის, აი ნახეთ, კიდევ ეს რჩევა არის ის მომენტი, რომ თუ თქვენ გინდათ, რომ რეალურად თქვენს გვერდზე არსებობდეს სწორი ადამიანი, ის ადამიანი, რომელიც თქვენთვის იბრძოლებს და თქვენთვის რაღაცას გააკეთებს, ხო? თქვენ იმუშავებთ იმაზე, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი, თქვენ იყოთ ურთიერთობაში, მოდით მიეცით საშუალება, გაერიდეთ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ნამდვილად მიხვდეს ეს ადამიანი, რომ თქვენ ის ადამიანი ხართ, ის ვარსკვლავი ხართ, რომლისთვისაც ღირს მუშაობა, რომლისთვისაც ღირს ურთიერთობის აწყობა, რომლისთვისაც ღირს ბრძოლა და რა თქმა უნდა იმპერატორი იმპერატრიცასთან ერთად არის, მაგრამ აი ხო გქონდეთ აი აქ სამყარო გქონდეთ რომ გაერიდეთ, რომ არ დაკარგოთ დრო და არ გამოგრჩეთ ის მდგომარეობა, რომელიც რეალურად თქვენთვის ძალიან კარგი იქნება, სანამ სულიერ და ფიზიკური ტკივილები ისე შემოგეჩვიათ, რომ ვეღარ გაუძლოთ ამ ყველაფერს და შესაბამისად, როგორც ეს ადამიანი აძლევს იმ ურთიერთობაში რაღაცა დროს, მიეცით თქვენს როგორც ჩანს დრო იმისთვის, რომ ახალი ეტაპისკენ წახვიდეთ, ხო? ან ახალი ადამიანი გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში, ან ამ ადამიანმა თუნდაც მოახერხოს და გაანალიზოს, თუ უნდა თქვენთან ყოფნა მართლა საბოლოოდ და თუ თქვენ მისთვის ხართ რაღაცა მნიშვნელოვანი და ღირებული ურთიერთობაში, ხო? მოდით თითო არკანით ნახოთ, სამყარო როგორ ხედავს თქვენთან ამ ადამიანს და როგორ ხედავს სამყარო იმ მეორე ადამიანთან, ანუ მესამე ადამიანთან, თქვენ პარტნიორს, ხო? როგორ ხედავს თქვენთან. სხვათა შორის ძალიან აქტიურ მდგომარეობას, თუმცა აი იცით როგორი მომენტი არის, აი დღეს მარჯვნივ ხვალ მარცხნივ, დღეს ისევ მარჯვნივ ხვალ ისევ მარცხნივ, რაღაცა თითქოს მაინც ჯერჯერობით გადაუწყვეტო მდგომარეობად, თუმცა მაინც რაღაცა ნაბიჯების მდგომარეობით, ხო, თითქოს სამყარო ხედავს თქვენს ურთიერთობას ძალიან ისეთი ქაოსურს, აქტიურს, პანიკურსაც შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ვეღარ გაიგოთ საით მიდის ეს საბოლოო ჯამში თქვენი ურთიერთობის მდგომარეობა. რაც შეეხება მეორესთან, მეორე მდგომარეობაში ძალიან ისეთი მყარად, მშვიდად, წყნარად ერთ ადგილას გაჩერებული, არც წინ მივდივართ, არც უკან, რაღაცა გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, სიტუაცია, სადაც მდგომარეობა არის აი გაყინული ერთ ადგილზე, ხო, რაღაც არ იცის, არსად არ მიდის, არაფერი არ კეთდება. ну, აი ესე ხედავს ამ ეტაპზე სამყარო, ესეც ამ სამკუთხედს, ესე რომ ვთქვათ, ну, ვისთან რეზონირდება გთხოვთ დამიწეროთ, იმიტომ რომ სამკუთხედზე ძალიან იშვიათად ვაკეთებ ხოლმე და საინტერესო იქნება რამდენად სწორი მიმართულებით წავიდე ყველაფერი და რახან
მოთხოვნა არის ამ კუთხედებზე, ალბათ სავარაუდოდ კიდევ შემოგთავაზებთ სხვა დროსაც ამ სახის გაშლას. მე წარმატებულ ურთიერთობას გისურვებ, ბედნიერებას გისურვებ თითოეულ თქვენთაგანს და სწორი მიმართულებით წასულიყოს თქვენი ურთიერთობა და ისე ყოფილიყოს, როგორც თქვენ გნებავთ, მაგრამ ხანდახან ჩვენზე მეტად სამყარო უფრო კარგად იცის რა გვინდა და რა გვეკუთვნის, ასე რომ და ეს სამყარო იყოს თქვენი ურთიერთობის ესე გზის გამნათებელი. წარმატებები.